მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ები გეიმერი და მე დღეს მოკლედ დავიწყებ თუ გავხსნათ ყუთები. 50 თაიერი მოქვს მარტო გახსნილი, 60 ვერ მოვასწარისავით. ასე ვთქვათ, მოდი ხა ავიღოთ ეს. ესეც. აუ რა კაია. ჯერ ესენი წამოვკრიფოთ. კოინები და კრედიტები. 36-ზე ვართ, ჯერ ეხა იწყება. კრედიტები, უი. შემთხვევით შემოვეხსნა. ეგ არის. ავიღეთ 10,000 კოინი მარტო ერთი ბრაულ პასიდან. ეხლა კი წევიდა გახსნა, აბა წავიდა. 9 კლიკი. არაფერი, ჩემ ფეხები. კიდიათ რა. როგორც ვიცი. ოკეი. არაფრის თქმა არ მინდა. ღარი. შემდეგი სტანდროპი რეარი, რა თქმა უნდა. რეარი კიდე, fuck. ოჰო! თაფლის რაღაცა. მითიკი კიდე. ძილის ოტისის გაჯედი. ცუდი არა. რაც ისე იყო რა. ვაფშე და არაფერს არ აგდებს ხალხო, ძალიან ცუდია. ვერაფერი ვერ დავაგდე. მოდი ახლა შემდეგი ყუთი გავხსნათ. ეპიკი. კაროჩე რა. ტყუილად ვხსნი მგონი, არაფერს არ დააგდებს დღეს. ვართ უკვე 31 თაიერზე და ჩემი ფეხები. კიდია რა. სულ არ კიდია. მითიკი? ორი მითიკი. ოთხი მითიკი. მიდი რა ლეჯენდარი გეხვეწები. შენ. ცუდი არ იყო სავით. მაგრამ იყო რა შემდეგი. ქეიოს დროპები წავიდა. და ჩემი ფეხები. Legendary. Holy sheesh. Nice. იყო რა. 12,320 კოინი. უბრალოდ არ მჯერა. ავაძლიეროთ. პროსტა აქ არ ვიცი რომელი სტარი ჯობია. ორივე კაი არის რა, რო ვთქვას. აბა ვინა მზად? წავიდა. Power level 11. ობა. ასაკაჩათ. საოცარი ბრაულერია და წავიდა. ოპა. თითქმის გაიმაქსა. ჩვენი მგელი. ნუ გამაქსული არის, მაგრამ უბრალოდ თარიღის ვისხა დამჩაფული და გაჯეტებისთვის ცოტა ხან შევაგროვებ რა. უბრალოდ ამას შეხედეთ. ულტრა ლეჯენდარი ასასინი ბრაულერი. და ასევე ხალხო, თუ გინდათ რომ აი ეს ბრაულერი ავიღო და ამაზე ამის აღება შევწყვიტო და stop unlocks დავაწვე და ეს გავხსნა. ხო, ძალიან კაია. ძალიან კაი ბრაულერი არის ჩემი აზრით ეს. ჩემი ფეხები დავაგდე, მაგრამ 12,000 coin-ი იყო რაღაც საოცრება. რავი ხალხო, მე გმაყოფილი ვარ ამ box opening-ით და ერთი ორი ხელი გაზეთი ხო არ წაგვეთამაშა? მე მინდა, თქვენი არ ვიცი. რატომაც არა? წავიდა. Let's fucking go. ვაიმე, აზრზე არა ვარ. რა იყო ეს? დავაი. ვაიმე, ჩემი კაი შეჭამა. ვაფშე ყველაფერს ჭამს ბიჭო ეს brawler-ი. ნამდვილი გიჟია იმენა. აშმალახა. ჰა მეთქი ეხა თქვენი. მოდი აქ ბიჭო. ოი, ამწდა. აუ რატო გამოვიყენე? მომკლავდა და ეხა. გიარები მჭირდება. Your ears. ამაცილე. აუ ძმა თიმინგი არ შეიძლება. კაროჩე რა, თიმინგი არ შეიძლება, ბრატ. აი ასე მარტივად უნდა მოიგოთ. კაზეთი ერთი ხელი. თან ნახეთ პროსტა, ანუ რა მარტივად მოვიგე, დაინახეთ? აი ასე უბრალოდ მივედი და მოვიგე. და აქ, მოიცა წავიკითხო რემოდ ammo from brawler until he count in defense storm. აჰა, ბაზარი არა. Instruction increases duration to gadget effects by ოშენი, ესეც კაი არის. When a marked enemy is hit, they will deal area damage to other enemies. Hitting enemies in strikes falls. ანუ ეს პირველი არის strike შეტევისთვის და მეორე არის უფრო გაძლიერებს, ანუ MO-ს და მეორე ფორმაზე კიდე უფრო სამჯერ უფრო სწრაფი იქნები და პირველი კიდე ბანძობა არა. ანუ პირველი არის უფრო მაგარი ვიდრე მეორე. მეორე არის ბანძობა და პირველი არის ძალიან კაი. მე უფრო ეს მომეწონა. ნუ სხვა რა გზა გვაქვს? ამას მერე ვიყიდი, PMG ნიკას ვკითხავ, ასევე გამოიწერეთ მისი არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ყველა ვიდეო დაულაიქეთ, ბევრს იმსახურებს ეს ადამიანი. კოლტზე მაქვს იმენა სკინები. გაერთიანდნენ და სტარი რომ მქონოდა ეხა. ხო, ვერავინ ვეღარ დამამარცხებდა. ანუ მეორეთი იხილები კიდეც ამ რაღაცას რო გადაცვლი რა, ხო აზე ხართ. და პირველი კიდე რაღაც საკეთებ, მაგრამ ეგ ვერ გავიგე ცოტა რაღაცა ნიტო არა, ნიტო. მოკლედ მე სერიუსად ძალიან მომეწონა, აბა მოდი გავტესტოთ თქვენთან ერთადაც. ნახეთ უბრალოდ, ტიპი რა არის, ჩემი კაი. What? Oh my god. Holy shish. Let's fucking go. Holy shish. Oh shit. Oh shit. Okay, okay. Oh my god. ვაიმე. ეს რა ჯანდაბა? ანტია ხალხო ეს brawler-ი. აბა მოდით ბრატ. დაჰაიპერებულებს მოუგებთ? ვაიმე. ეს რა არის? ვაიმე! არც კი ვიცი ხალხო რა ვთქვა, ეს რა ჯანდაბა. დავაი ბიჭო. დავაი ძმა, დაუშვით ჩემი კაი. ჩო. არ ვიცი ძმო, ეს რა ჯანდაბა, არ ვიცი, ვაფშე არ ვიცი. მარა let's fucking go. Holy shit. საოცარია. უბრალოდ მაგარი ბრაულერია. ძალიან დიდი ბრაულერი არის. მე მაგრად მომეწონა იმენა მაგრობა და აბა.